მოგეს ალმებით მეგობრებო, აი დამთავრებულია. ბევრს აინტერესებს ხოლმე ბიუჯეტური გათბობის სისტემები, რა თქმა უნდა, პრინციპში დაი. ამასაც არ გაუბივართ, მაგრამ შესაბამისი მოთხოვნილებებით, მოთხოვნილებები აუცილებელია, ამას არ გაუბივართ, არც ამ იყოს პრინციპში, ის უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული. ფილტრები ხედავთ ხოლმე, ამას ინებს ქონა კომუნიკაცია პრინციპში და მჟელობა როგორ უნდა იყოს დამონტაჟებული. ფილტრი, ეგრეთ წოდებული მიმართულებით, როცა არის ჰორიზონტალზე, უნდა იყოს მიმართულება მიმავალზე. თუ გარი ვერტიკალზე იქაც პრინციპში შესაბამისად უნდა მიაქციოთ ამას ყურადღება, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება. შესაბამის ფარში გვაქვს ეგრესოდებული კოლექტორული სისტემა, აი მაგის არის საკვირდებით. გამოდივარ ჩვენებად, აგჯერ უკვე იქნება ეგრესოდებული შავი დასმაც არ არის გაკეთებული, ასე დაგხვდა. იქ იქნება ერთი წერტილი, მაგისტრალები მომავალი სულ წერტილზე, ეგრესოდებული ხელსაბანი და სულ წერტილზე. აქეთ მომავალი მაგისტრალები, მოდის გიფსოგარტონის კედლები გვაქვს. ერთი წერტილი გვექნება აქვს. მაგისტრალები ამოვიდა ახ ეგრეთ წოდებული ტრანზიტით. ეს მონაკვეთი იყო ზუსტად რაც გიჩვენეთ, პრინციპში იყო დაწნახელი ორივე დამუშავებული. არ გავიწყდება თერმოსკოჩები ყოველთვის. გადის იქითა წერტილზე. ერთი წერტილი გვექნება აქ. კოლექტორული სისტემით. გამოსულა. ეს იქნება ეგრეთ წოდებული საძინებელში. აგერ არის პრინციპში. გაგრძელებული საშუალება გვექნება იმ სივრცეში. აქ მოხდება კორექტირება კიდე არსებული ობიექტის, იმიტომ რომ ჯერ არ არის კედლები როგორც ხედავთ პრინციპში დამუშავებული და იქნება დაფიქსირებული მილები გამოსვლაზე აუცილებლად ზომებში. ესე ჩვენი მოთხოვნილებაა, იმიტომ რომ აიყოს დამუშავებული პრინციპში და ზომებში, რადიატორი მერე თავისუფლად დაждდეს. ეს არის სივრცე. აი პირველ რიცხვში გვექნება ჩვენ დადებული რესურსი ამასობაში, ის საქმეები უნდა გამოიყურებოდეს, რა მოცულობებს უნდა აკმაყოფილებდეს, რა ნორმებს. ფანჯარას აუცილებლობა ეს აუცილებელია. ვენტილაცია აუცილებლად დაუყენდება, იმიტომ რომ ფანჯარა შეიძლება უმეტეს შემთხვევაში იყოს დაკეტილი, მაგრამ ვენტილაცია ერეწოდებული შემოსვლა და გასვლა მოცულობით ყოველთვის უნდა ხდებოდეს. ერთი კუბი შემთხვევაში აქაც ამას ვიტყვი პრინციპში უნდა იყოს 7.5 კუბი მოცულობით. ანუ ეს ფაქტურად ნიშნავს 2 მეტრა, 4 კვადრატი ფართი, ანუ 2-2, ორი სიმაღლეზე. ეს არის საკმარისი იმის, რომ პრინციპში ქვასაქვაბი გამართოს. 60 კილოვატამდე წარმოიდგინეთ, 60 კილოვატამდე დაშვებული არის 2-2-2-ზე 4 კვადრატი, სიმაღლე 2 კვადრატი. ეს ჩვენ გვექნება პრინციპში 8 კუბი, გრუბად ასე ვთქვათ, პრინციპში დავითვალოთ 8 კუბი. გვექნება ამაზე პოსტი საკვების ნორმებზე. გაითვალისწინეთ არსებული ნორმებიც. მომავალ შეხვედრამდე კიდევ ერთხელ დაერჯერ, ბიუჯეტური სისტემა არ გაუბივართ, რატომაც არა მოთხოვნილება როცა არის შესაბამისად. მომავალ შეხვედრამდე. პროცესი იგივე არის, გამზადებული არის, ინდიკაციას ხედავთ ხოლმე, დანახულია. წავიდა. რას ნიშნავს იმას, რომ ბიდნიკი ნაწნხილია 100%-იანი გარანტიით. ხედავთ ხო, 1-2. იგივენაირად 1-2. ეს უბრალოდ აი ეს პროცესია, აი ხედავთ ხო, აი ინდიკაცია უცილებლად ვარ დაინახეთ, აი ეგრეთ წოდებული აი ამ ჩარჩოში. კიდე მოუარე ბიჭო ეს. გამორიცხულია იმის ნაწნხვა, ეს უკვე პრინციპში ნიშნავს იმას, რომ შეგვიძლია დაწნახო. აი ასეთი პროცესები გვაქვს. რადიატორების მიწოდება არის აქეთ ამხრიდან, პრინციპში აი კედლიდან იქით ამხარეს გვექნება რადიატორი. მუხლი დარჩება აი, გადამა პრინციპში არის დაშვებული, შეიფუთება სკოჩით. თერმოსკოჩი. ისე ასვაჩვენებთ აი, ეს დონე, აი ეს არის ინდიკატორი, ეგრეთ წოდებული. აი ეს. აკვირდებით ხო, ესე იგი უკვე მზად გვაქვს. წავიდა. მუშა პროცესი. გადამა რომელიც არის დაშვებული იატაქვეშ, კედელში და ასე შემდეგ. შვენიერ აჭდება ამას უკვე ის მჟავობა, რომ თუ მივიდა პირველზე, თან ორმაგი მოჭერა აქვს. არ ვარ არის როტენბერგის ფოთაშორის ეს კლასიფიკაცია არის ერთი მოჭერეს. აკვირდებით ხო არის? აი ამას ქვია ორი მოჭერა. აი ეს არის ორი მოჭერა. კეთილი და პატიოსანი.